მოგესალმებით მეგობრებო. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა თქვა ჩვენს სუპერ ბიჭებს იმ სასწაულის სამი თამაშისთვის და გიჟური ემოციები ჩვენ მივიღეთ. დღეს არის მეოთხე მატჩი საქართველოს ბულგარეთი. გაყიდულია ყველა ბილეთი და ხვდებით ხო რა მაგარი ატმოსფერო იქნება დღეს. თხოვნა იქნება გამოიწერეთ არხი და აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. კარგი რა, დაალაიქეთ ვიდეო. დავიწყეთ. მეგობრებო, თამაშამდე არის დაჩენილი 3 საათი კომაგები. ეხა მაგენშვის მეტოდან სვლას დაიწყებენ დინამოს სტადიონამდე და რა თქმა უნდა განახეთ ამ სპორტფერს. მეგობრებო, მეგობრებო, ნახეთ მეორე მატჩი უკვე და ვისთან ერთადო, ნახეთ რა. რა? მე ჯოს იწერებო დასთან. დღესაც ვაროდები ციგიშ. გარკვეულს კიდე სწორად კი და დათოს პროგრამები მარტივდება ხო არა მათო ხათ და სამი თამაშის მერე შესანიშნავია სასწაულის სამი თამაში რამდენ გოლს გაიტანს დღეს საქართველოს აკადემია სამს გაიტანს მეტი არ გაუშვა მარე რომში დაამშავს ისალთანაც გაიტანს მარაცხელია მოდია ოჯანზე თუ თამაშა აუ ხო, აი კიდეს გორს მეც ძალიან მშვენივრია. აი ნახოთ, აბა ვიგა ახოს ეს. მეგობრებო, თამაშამდე არის დარჩენილი 1 საათი, ხა განახეთ რა მდგომარეობაა სტადიონზე. აი
იყო ნახეთ, ვინახეთ, მას ვერ ნაცვალე. როგორი კარგად, ხო, კარგად. იცი, ამდენ ხანია ვაპირებ ეგო, რომ რაღაცა პატარდი მაინც გადავიღოთ. თომას, როგორ მოგწოს ახალი ფორმა? სანიშნავია. მინდა დაკიდო მარა სამწუხაროდ ჯვაი. ზომები არა. თავფუტკუჟი ცოტა ჩემს მარი. მაგ დღეში ვარ მე, ცო. ყოველ ძალიან მაგარი ფორმაა. იმედია მე მოახერხებ და გამოვიწერ რა. ორი ახალ გუნდი ჩემს ბავშვი. რამდენ გოლს გაიტა საქართველოს? ეს. ო, თუ მოდი ახლა რაც უფრო მეტი უფრო კარგი, მაგრამ ცოტა ისე რა. ბიჭო, რავია იმ მაქსიმუმ 3-4 ალბათ. ო, სწორად ეგრე ფიქრობ, რომ დღეს სამგორი გავდა. იმედია ვწდები და უფრო მეც გავდა. ნახოთ რა. ყარაში აქვს უეჭველი ეს. ჩო. ეგა, ნახოთ ამა მეგონი ზოგი ჩავწერე და ამა ვინ გაარტავს დღეს. გადავა ხო? ამა წარმოდები ჩვენ. ეგო, შემდეგ გოლს გავიტან. სამს. სამ, ხო? სამს. კაი, გოლი, გოლი, გოლის ავტორი. ოფშანა. საბა. კიდე შემოვა გაიტანს. აუ, კიდეს მეც გულშემატკივრო. ია, რამდენ გოლს გაიტა საქართველოს ნაკრები? 3 გოლს. 3? 3-1 გოლია და გამარჯვდა. ხო. აკავერო, თამაშამდე არის დარჩენილი 20 წუთი და ეხა ნახეთ, როგორ არის უკვე შევსებული სტადიონი რა, ნახეთ რა. ნახეთ რა.
მეხუთე წუთია მეორე კუთხის ვაწვდი და იმედია გოლს გავიტან და გავაყოლებ გოლს რა ნახოთ ახლა ძალიან მაგარი გუთი ჩვენ გვაქვს. ხოთა ვერ ვიტყოდ რა გოლს რა. არა, არა, უშავს მეორე ტაიმი წინ არის და შევამდეთ უეჭველი. დავიწყეთ მეორე ტაიმი, წავიდა. ხორა ცოტა გვაკლია რა, აი ძალიან ცოტა გვაკლია რა. ეხლა არის მე-60 წუთი.
Добре, айде. Ოთხი წაუგებელი მატჩი, სავსე სტადიონი, ბევრი მომენტები, მოწინააღმდეგე კარში სულ ერთხელ დაგვირთყა. მითხარი რა შენი ემოცია? რა თქმა უნდა, პირველ რიგში შემოგვიმართა გამოყენება, ძალიან დიდი მადლობას გადავხდი კიდევ ერთი დაუვიწყარი საღამოა ჩვენს მეგობრებს და ალბათ ვიცი პატრიონას შემოგვიმართა თავის თავს აჩუქა ეს დაუვიწყარი საღამო. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა რომ გამარჯვება მოგვეპოვებინა. მქონდა მომენტები, მაგრამ მეტყვი ძალიან კარგად ისავდა თავს, თავს გამოითამაშებოდა და რთული იყო მომენტები შეხნა ვეცადეთ, მაგრამ მეოთხე თამაში იყო თან ფიზიკურმა დაღლილობამაც იჩინა თავი, მაგრამ ძალიან დრო შევაფასოთ ახლა მოთხოვნით თამაში შემდეგ ჯგუფის თავი ფავორიტები ვართ და აუცილებლად უნდა დავასრულოთ სექტემბერში დაწყებული ეს და კარგად დაწყებული საქმე. დიდი მადლობა. ოთხი წაუგებელი მატჩი, სავსე სტადიონი. მომენტიც ჰქონდა, მოწინააღმდეგე არქონია მომენტი, მითხარი რა შენი ემოციები რა ეგრე. მაგარი გუნდა არის სავსე დინამოზე. საქართველოს თავისი ნიშნა. ოთხი თამაში ჩატარებია. ორი თამაში დაარტული იყო, იმიტომ რომ ის დაგვიწყდა და თამაში თავში დაარტული არის. თუმცა ამისთვის მიუხედავად რომ ჰქონდა მომენტები და შენ შეგვიძლია შენც კონდა მომენტი კონდა მართლა მაგრამ არ აღშავს ისო პირველ ადგილზეა ჯგუფში და სექტემბერში ამ დასავლეთ საუსმოს ნორი ოთხი წაუგებელი მატჩი სავსე სტადიონი უსაქმურად იდექი დღეს კარევში არც კი შეგიტიეს არც კი დაგიწეს ისე მითხარი რა შენი ემოციები რა მაგრამ ესეთი თამაში ხანდახან უფრო რთულია, იმიტომ რომ მთელი თამაში განმავლობაში მიწევს კონცენტრაცია შეინარჩუნო მაქსიმალურად, რაც ბოლოს ყველა თამაშის დროს ფსიქოლოგიურად იძულებს. კი, თამაში არ ხოლმე ფსიქოლოგიური მომენტია და სულ იმას ვფიქრობ, რომ აი რაღაცა არა შეცდომას რო არ დაშვებულიყო და მთელი თამაში განმავლობაში. მაგრამ ძალიან მაგარი თამაში, ძალიან შანსი. მეგობრებო, მორჩი გადაღებას მაქსიმალურად ვეცადეს, ყველაფერი გადამეღო თქვენთვის, თხოვნა იქნება აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ნუ გეზარებ, დაალაიქეთ ვიდეო.